ნოემბერი მართლაც იდეალური პერიოდია ამ პრობლემასთან დაკავშირებით ინფორმაციის გაზიარებისთვის, გარკვეული პრევენციული ღონისძიების მიღებისთვის და კიდევ ერთხელ შეხსენებისთვის ჩვენი მშობლებისთვის, თუ რა არის ფილტვების ანთება, რატომ არის ცუდი და რატომ უნდა ვიყოთ მზად ამ დაავადების განვითარებისთვის. პირველ რიგში ალბათ აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ბავშვებისთვის მსოფლიოს მასშტაბით ფილტვების ანთება არის ნომერ პირველი მკვლელი. ეს ეძახის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია. 18-19%-ია წილი ზოგად ლეტალობაში, რაც ფილტვების ანთებაზე მოდის. ანუ ეს დაავადება, რომლის მკურნალობა უიაფესია, ძალიან იაფი, დიაგნოსტიკა პრაქტიკულად არ საჭიროებს ძვირადღირებულ კვლევებს, დღეისათვის არის მსოფლიოში ნომერ პირველი მტერი ბავშვთა მოსახლეობის. რატომ ჩვენ არასათანადოდ ვაფასებთ რისკებს, არასერიოზულად აღვიქვამთ დიაგნოზს, ხშირად ვაგვიანებთ, თუ რა მიზეზებია ბატონო? ამ მიზეზებზე პასუხისგაცემა შეიძლება 1 მარტივი პროცენტით, 95% ამ ლეტალობის მოდის განვითარებად ქვეყნებში. ამის უკან დგას საზოგადოების განათლება, ამის უკან დგას სამედიცინო სისტემის მზაობა, ამის უკან დგას ხელმისაწვდომობა ისეთი სერვისის, როგორიც არის სადიაგნოსტიკო, ასე რომ ამ მხრივ ყველაზე დიდი წილი სწორედ განვითარებად ქვეყნებში მოდის. აუცილებლად იქნება ალბათ მნიშვნელოვანი საქართველოში რა ხდება. ეს ძალიან იოლი საპასუხო გახდა ბოლო წლების განმავლობაში, მას შემდეგ რაც დაავადების კონტროლის და საზოგადოების ჯანდაცვის ეროვნული ცენტრი ყოველწლიურად აქვეყნებს სტატისტიკას. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო მონაცემებით 2018 წელს 8700 შემთხვევა დაფიქსირდა ჰოსპიტალიზაციის. ეს ბევრია ბატონო. 8700 შემთხვევა ნამდვილად არ არის ბევრი. ანუ კიდე უფრო მნიშვნელოვანია მეორე მაჩვენებელი, რამდენი იყო ლეტალობა მაჩვენებს, რამდენი გარდაიცვალა. 0.08%. ანუ ეს არის ის მაჩვენებელი, რომელიც ფიქრობ ნებისმიერი ქვეყნისთვის იქნებოდა მისაღები. ამიტომ თუ ესე შეიძლება ირიბად შევაფასოთ ამ ხრივ ჩვენი სამედიცინო სისტემა, ჩვენი პედიატრიული სამსახური, ჩვენი ექიმებისა და თუნდაც ჩვენი მოსახლეობის განათლება, ჩვენ ამ ხრივ ისეთივე დონეზე ვდგევართ, როგორც ევროპის ქვეყნები.